დედაქალაქის მიმართულებით მოძრავი ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მძღოლებმა სატრანსპორტო კომპანია მეტრო ჯორჯია წინააღმდეგ აქცია განაახლეს. კომპანიას დღეს დილით აღმაშენებლის ქუჩიდან თბილისის მიმართულებით რეისი უნდა შეესრულებინა. აღნიშნულ ტერიტორიაზე დილიდან სამარშრუტო ტაქსების მძღოლები შეიკრიბნენ და გზის გადაკეტვას სცადეს, თუმცა უშედეგოდ. ადგილზე მობილიზებულმა სამართალდამცავებმა ამის საშუალება მათ არ მისცეს. მძღოლები დღესაც აცხადებდნენ, რომ მეტრო ჯორჯია ზუგდიდში არ უნდა შემოვიდეს. დღევანდელ აქციაზე ამჯერადაც გაისმა, რომ მეტრო ჯორჯია თურქული კომპანიაა, რომლის შემოსვლით ისინი სამუშაო ადგილებს აკარგავენ. მოვითხოვთ ამ მეტროს, რომ აქ არაფერი საქმე არ აქვს, იმიტომ რომ ყველა ჩვენ დასაქმებულები ვართ, ყველას გვაწუხებს ჩვენი პრობლემები, ჩვენ მკლავდებით ამ სამუშაოს ყველანაირად და ესენი მოდიან და ნება დაურთველ ადგილას მიგვიხსნიან სადგურს. გვიშლის ხელს, იმიტომ რომ ყველას ჩვენ სესხები გაგვაჩნია და არ ჭირდება საქართველოში დღეს ჩვენ ტრანსპორტი გვაქვს აწყობილი. კარგი ტრანსპორტი ყავს და დღევანდელი თურქის შემოსვლა საქართველოში არ საჭიროებს დღევანდელ პირობებს. ჩვენ ვემსახურებით ჩვენი ავტობუსები ტურისტებს. გუშინ წინ ვემსახურებოდით, ხვალაც მოემსახურებით და ვიღაც თურქი რო შემოვიდეს და აქ რო დასახლდეს, ეს არ ჭირდება დასავლეთ საქართველოს კი არა, მთლიანად საქართველოს. სამართალი მიღწეული უნდა იქნას ყველა ვარიანტში. არ შეიძლება ქვეყანაში ქართულ ერში ისეთ რაღაც ხდებოდეს, რაც დღეს ხდება. მითუმეტეს ამ ხალხმა იმ ხელა შრომა ჩადო თავიდანვე წლების წინ, როცა დაიწყეს ეს ყველაფერი, ხო, როცა აიწყო ეს თუნდაც რეისები, ეს მოძრაობა, ტრანსპორტი, როცა განვითარებას მიეცა და განვითარდა, ამ ხალხმა იმ ხელა შრომა და ჯაფა ჩადო ამ ყველაფერში, რომ არ შეიძლება ეს ერთი ხელის მოსმით ეს ხალხი გასწიოდა დასვა სახლში. მითუმეტეს რომ კარგად მოგეხსენებათ, რომ ყველა მათგანს ბანკში თუნდაც ქონება დაყადა, ნუ ჩადებული და სესხები აქვთ, იმ ხელა ამ ხალხმა ეს სესხები რითი იხადოს. მიმდინარე აქციაზე პროტესტის ნიშნად ერთ-ერთი მძღოლი ბესო თაქთაქიშვილი გზაზე გაწვა. პოლიციელთა თხოვნის მიუხედავად მან წამოდგომაზე უარი განაცხადა. არავდგები, გაიწიეთ იგი. თავს მოიკლავ. გაუბნები, თავს მოიკლავ, გაიწიეთ იგი. თქვენ პასუხეთ ამ? გაიწიეთ იგი, თავს მოიკლავ. მოიკლავ თავს აქ ითხარით. ხელი არ მომკიდო. არ მომკიდო, არ გიშავებ არაფერს, არ მომკიდო თქვენ. არა, გენაცვალე, არა. თავში თხალი არ. მოგვიანებით თაქთაქიშვილი სამართალდამცავებმა დააკავეს. მიდი. დაკავების მიზეზად შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობა დაასახელა. ამ მოტივით დღევანდელ საპროტესტო აქციაზე სამართალდამცავებმა სულ 6 ადამიანი დააკავეს. ფიზიკური დაპირისპირებისას ერთ-ერთი მძღოლი ცუდად გახდა, რომელიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანით ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალში გადაიყვანეს. მიუხედავად მძღოლების პროტესტისა, მეტრო ჯორჯიამ დღის 12 საათზე დედაქალაქის მიმართულებით პირველი რეისი რამდენიმე მგზავრთან ერთად მაინც შეასრულა. უსაფრთხოების მიზნით გზის სავალ ნაწილზე სამართალდამცავებმა კორიდორი გააკეთეს. ავტობუსი აქციის მონაწილე მძღოლებმა სტვენის ფონზე გააცილეს. დღევანდელ აქციაზე იმყოფებოდა კომპანია მეტრო ჯორჯიას დამფუძნებელი ვახტან კაკულია, რომელიც ქალაქ ფოთის მერის ირაკლი კაკულია ძმაა. მან ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ისინი კანონის სრული დაცვით მოქმედებენ. სატრანსპორტო კომპანიაში ამბობენ, რომ რეისები დაგეგმილი გრაფიკით განხორციელდება. ყველა ნორმა აბსოლუტურად რაც საჭიროა იმისათვის, რომ ავტოსადგურმა, მესამე კლასის ავტოსადგურმა ფუნქციონირებს გამართულად, ყველა ის ნორმა არის დაცული, შეუძლია შესაბამის ამსახურებს მოგმართონ. ჩვენ ყველა იმ საჭირო დოკუმენტაციას გავცემთ, მათ ვანახებთ, რაც საჭირო. ყველაფერი კანონიერადაა გაკეთებული. ჩვენ რომელი კლასის მესამე კლასის ავტოსადგურია, რომელიც შეესაბამება ყველა ნორმებს, ყველა იმ ვალდებულებებს, რაც საჭიროა, მათი უფლებაა და მათი ვალდებულებები გააპროტესტონ, ყველაფერი ილაპარაკონ, რაც გორც მათ აწყობს ისე ილაპარაკონ. ეს ჩვენიდან არ არის პრობლემა არანაირი. ჩვენ
12-ზე უშვებთ ავტობუსებს პირველ რეის თბილისის მიმართულებით. სატრანსპორტო კომპანია მეტრო ჯორჯია წინააღმდეგ დედაქალაქის მიმართულებით მოძრავი ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მძღოლები აქციას უკვე მერამდენედ მართავენ. ისინი კომპანიის შემოსვლას აპროტესტებენ და მათ აკრძალვას ითხოვენ.